შესაძლებელია ტარიფების დაწევა, როგორც დენის გადასახადის, ასევე გასთან მიმართებაში, ბენზინთან მიმართებაში. Ჩვენ აუცილებლად დავიწყებთ კონსულტაციებს ყველა იმ კომპანიასთან, ასევე მარეგულირებელ კომისიასთან ერთად, რომ გავიგოთ, რამდენად შესაძლებელია და როგორ შეიძლება ამ ტარიფების დაწევა. Ჩვენ ვიცით, რომ არის მარჯა იმისა, რომ ტარიფები იქნეს დაწეული და ჩვენ ურთიერთშეთანხმების და ურთიერთმოლაპარაკების ნიადაგზე ამ ყველაფერს აუცილებლად მივახცეთ. Ასევე ჩვენთვის მნიშვნელოვანია გამოვიყენოთ ის ენერგორესურსები, რაც ჩვენ ქვეყანას გააჩნია. Ეს არის ხესების მშენებლობა, მცირე, საშუალო, ასე ვთქვათ, პატარა ხესების მშენებლობა. Ეს ყველაფერი აუცილებლად გაგრძელდება, ოღონდ გარემოს დაცვის სამინისტროსთან, ასე ვთქვათ, ურთიერთ მოლაპარაკების კონსულტაციების ნიადაგზე. Მე გავაკეთე გუშინ ამასთან დაკავშირებით განცხადება, არანაირი პრობლემას არ წარმოადგენს. Იმის მერე, როდესაც მე უკვე ოფიციალურად ვიქნები დამტკიცებული 10 დღის ვადაში, კომპანია იქნება გასვესებული, ანუ გაყიდული ის წილი, რომელიც მე სახიდროში გამოჩნია 45%. Პირველი მთავარი ამოცანაც მე უკვე გავაჟღერე არაერთხელ მითქოს, არის ის, რომ უნდა მოხდეს სასწრაფო დაუყოვნებლივ პოლიციის დეპოლიტიზება. ეს არის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, რომელიც უნდა შევასრულოთ. ქვეყნის საგარეო ორიენტირები ჩვენ ძალიან ხშირად გაგვიცხადებია, სიამოვნებით გაგიმეორებთ. ეს არის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ძალიან კარგი ურთიერთობები ჩვენს მეზობლებთან, სომხეთთან, აზერბაიჯანთან, თურქეთთან, რომელიც არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი პარტნიორი რეგიონში, და მცდელობა, რომ დავალაგოთ ურთიერთობები რუსეთთან. ნახოთ, რას გეტყვიან, რა არის პროგრამული პრიორიტეტები. ხა ყველაფერი ჯერჯერობით ნათელი არ არის და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ცალკეულ მიმართულებებზე, განსაკუთრებით ესახება სოციალურ სფეროს, ეკონომიკას, სხვა საინტერესო საკითხებს, მათ შორის ალბათ საგარეო პოლიტიკასაც, უფრო კონკრეტულად მოვისმენთ. რა თქმა უნდა, მთავრობის ჩამოყალიბებაზე პასუხისმგებლობას აიღებს უმრავლესობა და არა უმცირესობა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაინტერესებს მინისტრების ხედვა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ აპირებენ თავიანთი სფეროების გაზღოლას, რა არის მათი კონკრეტული გეგმა, იმიტომ რომ წარმოდგენილი პროგრამიდან ალბათ თქვენ თვითონ თუ გადახედავთ, მიხვდებით, რომ აქ ძალიან ცოტაა კონკრეტიკა.